ისის მერიამ ყოველწლიურ კონფერენციას უმასპინძლა. Კონფერენცია ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს პროექტ დემოკრატიული მმართველობის ინიციატივის ფინანსური და ტექნიკური მხარდაჭერით გაიმართა. Შეხვედრის მიზანს თვითმართველი ქალაქების საერთო ინტერესის საკითხების განხილვა წარმოადგენდა. Განიხილეს ქალაქის სივრცითი განვითარების სტრატეგია, ხარისხის მართვის სისტემები, პროგრამული ბიუჯეტირება. Შეხვედრა ეხება თვითმართველი ქალაქების განვითარებას, სტრატეგიული გეგმების განხილვას და ეს ხდება წარმოდგენა და ძირითადი თემა არის თქვა ის გამოცდილება, რაც ქუთაისმა ამ ბოლო წლების განმავლობაში მიიღო. ის დოკუმენტის განხილვა იქნება, რომელიც ქალაქის სტრატეგიული განვითარების გეგმა და ზოგადად არის იქნება ინფორმაცია წარმოდგენილი, რომელიც პირდაპირ ეხება თუ როგორ უნდა მოხდეს უკეთ ქალაქების მართვა განვითარება. ჩემი აზრით ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა არის, მოხარული ვარ ეს ქუთაისში შედგა და ყავს ჩემი 11 კოლეგა, რომელსაც პატივს ვცემ ძალიან და გონია რომ მნიშვნელოვანი არის მსგავსი პროექტების განხორციელება ჩვენ ქალაქში. თვითმმართველობა როგორც მმართველობის ფორმა ახალი ფეხადგმულია საქართველოში და რა თქმა უნდა ამ პროცესში ყველა მუნიციპალიტეტმა, ყველა მერიამ საცალკე თავის გამოცდილება დააგროვა. მე მივესალმები ქუთაისის ინიციატივას, რომ შეყვარა ქალაქის მერები და გაგუნდა გაგვიზეროს ურბანული განვითარების ის გამოცდილება, რაც მან მოაგროვა ამ ხნის განმავლობაში და რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება როგორც მაგალითი და როგორც საყდენი ჩვენთვის. სადაც რაღაც შეკითხვები იბადება, რომელიც ჩვენთან რთულად გვარდება, შეიძლება სადღაც უკვე გადაწყვეტილია და ამიტომ ურთიერთ გასვლა ინფორმაციის გამოცდილების გაზრება მხოლოდ წარადგება ჩვენი მუნიციპალიტეტების განვითარებას.